რუსეთი ნაწილობრივ მობილიზაციას აცხადებს, პუტინმა განკარგულებას ხელი უკვე მოაწერა, მობილიზაციასთან დაკავშირებული ახალი ღონისძიებები დღეიდან 21 სექტემბრიდან დაიწყება. ვლადიმერ პუტინის განცხადებით, ანტირუსული და აგრესიული პოლიტიკით დასავლეთმა ყველა ზღვარი გადაკვეთა და ისინი დაუფარავად ამბობენ, რომ რუსეთი უნდა გაანადგურონ. ვლადიმერ პუტინმა სატელევიზიო მიმართვაში უკრაინის დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებზე დაგეგმილ ეგრეთ წოდებულ რეფერენდუმებზეც ისაუბრა, რომლებიც რუსეთთან მიერთებას ეხება. მისი განცხადებით რუსეთი მხარს დაუჭერს გადაწყვეტილებას, რასაც მიიღებენ დონბასის, ზაპოროჟიისა და ხერსონის რეგიონის მაცხოვრებლები. პუტინი ამტკიცებს, რომ რუსეთი ბირთვული შანტაჟის ქვეშაა. თემაზე მან დღეს სატელევიზიო მიმართვაში ისაუბრა და თქვა, რომ თუ ტერიტორიულ მთლიანობას საფრთხე დაემუქრება, რუსეთი გამოიყენებს ყველა შესაძლო საშუალებას. პუტინის მიმართვას უკვე მოჰყვა შეფასებები ნაომარ ქალაქში, სადაც განაცხადეს, რომ ბოროტი იმპერიის მმართველი შეშინებულია და ახლა ამის გადასაფარად ყველა ღონეს იყენებს. ნებისმიერ შემთხვევაში რუსეთი ამ ომიდან გამოვა დამარცხებული. მას არ არის გამორიცხული, რომ ტაქტიკურად სჭირდებოდეს ის, რომ მის მიერ დარქმეულ სპეცოპერაციას სინამდვილეში, რომ ეს იყო ძალიან ფართომასშტაბიანი ომი, ახლა დაარქვას ომი და შემდგომში უკვე რაღაცა თავისი გამოსავლები ეძებოს სხვადასხვა მიმართულებით. მაგრამ მეორე არის უშუალოდ ფაქტი და ისეთი შიზოიდური და დიქტატორული ხელისუფლებისგან, როგორც დღეს ყავს რუსეთს და პრინციპში ისტორიის მანძილზე სულ ასეთები ყავდა, არ არის გამორიცხული, რომ ეს ომი კიდევ უფრო დიდ მასშტაბებში გადაიზარდოს, იმიტომ რომ პუტინისთვის უკრაინაში დამარცხება და გარდაუვალი არის ეს დამარცხება, ნიშნავს მის საერთოდ გაქრობას ისტორიის სანაგვეზე გადაგდებას და მისი ყველაზე კარგ შემთხვევაში სამუდამო პატიმრობას. ამიტომ ეს ბრძოლა პუტინისთვის არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ის ყველაფერს გააკეთებს, რომ რაც შეიძლება უფრო ფართო მასშტაბიანი გახადოს. რაც შეეხება იმას, რომ პუტინმა გამოაცხადა მობილიზაცია, მე მოუწოდებ ჩვენს ოზმებს. მე არ მინდა ისინი გახდნენ საზარბაზნე ხორცი. მე არ მინდა ისინი გაწყდნენ როგორც ეთნოსი. ამიტომ ნუ დაყვებიან პუტინის ნებას და ნუ იბრძოლებენ სხვის ომში, რადგან ეს მათი ომი არ არის, ეს არის დამპყრობითი იმპერიალისტური ომი და მათ თაობებს, ოსი ეროვნების თაობებს სიმამაცის გარდა აეს სირცხვილად გაყვებათ თავიანთი არსებობის მანძილზე, რომ ისინი არაფრის გულისთვის იბრძოდნენ უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის დამპყრობლური ზრახვების შესასრულებლად.